4500 ლარის რა აქვს ასეთი ამ რობოტ მტვერსასრულს? ვიდეოს ბოლოს კი ფასდაკლებაზეც გეტყვი. ეს არის Dreame-ის უახლესი რობოტი X50 Ultra Complete, რომელმაც უკვე ფეხებიც აიდგა და ცოცვა შეუძლია. ყუთში სტანდარტულად მოყვება საწმენდი ტილოები, ექსტრა ტომარა და გიგანტური ინსტრუქცია. აქვე ცალკე თვითონ რობოტი მტვერსასრულტი დევს, რომელიც ჩემი თეთრისგან განსხვავებით ორი ჯაგრისითაა ქვემოთ, რომლებსაც გრძელი თმების არ ეშინიათ და უკეთესადაც ავაგებს. აქვე ქვემოთ სტანდარტულად უმაგრდება ტილოებიც. ამის გარდა, რადგანაც ეს complete ვერსიაა, ანუ სრული კომპლექტაციით მოყვება ლიტრიანი ხსნარი, 12 ცალი ექსტრა ტილო, ერთი სეტი ექსტრა ჯაგრისები, სამი ექსტრა ფილტრი, სამი ექსტრა ტომარა და ერთი სეტიც ჯაგრისები. აქვე სადგურია, სადაც რობოტი სუფთავდება, იღებს ახალ წყალს, რეცხავს თვითონ ტილოებს, აშრობს მათ და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დალაგებისთვის არაფერი გჭირდებოდეს. დამატებით ახლა უკვე LDS სისტემის ჩაწევა შეუძლია, რომ უფრო დაბალ ადგილებში შევიდეს და პატარა საფეხურებზეც ცოცავს თუნდაც აივანზე გადასასვლელად. 9 ივნისამდე არა მხოლოდ ამ რობოტზე, არამედ Dreame-ის ყველა ტექნიკაზე 31%-მდე ფასდაკლებაა.